ძალიან გაჭედილები ვართ მე მგონი რა. ადამიანს რომც უნდოდეს ვერ აღიარებს თავის შეცდომას, იმიტომ რომ შეცდომის მაღიარებელი ადამიანი ჩვენთან აი ითვლება ისეთ ვიღაცად რა. იმიტომ რომ აი უშეცდომოობა ჩვენთან ეს რა ვიცი ეს მოდერნი ამას ნიშნავს, რომ უშეცდომო ვარ, ყველაფერი ჩვენთან ხო ამით მაქვს თავი რა. არაფერი არ შემშლია, უშეცდომო ვარ. რა ყველა დონეზე რა, კარგი ვარ. იმიტომ უნდა გიყვარდე, რომ იმიტომ მიყვარს, რომ კარგია. სულ საერთოდ კავშირში არ აქვს ქრისტიანობასთან რა. კარგი რო ხარ მაგისთვის სიყვარული ყველას შეუძლია. ეგ სამყაროს ვერაფერს ვერ მოუტანს, სიცოცხლეს ვერ შეუნარჩუნებს. ხო. და ამიტომ აი ამ გაგებით ყველა ცდილობს რომ იყოს კარგი. იმიტომ რომ ეშინია რომ ცუდს არ შეიყვარება. მე მინდა უთხრა ყველას ვინც კრიტიკულად უყურებთ ამ მდგომარეობას, რომ როგორც კი ვინმე შეიცვლის აზრს რა, აი არც გაუხსენოთ არაფერი, ოღონდ შეიცვალოს აზრი რა. ოღონდ ემსახუროს თავისუფლებას, ოღონდ ემსახუროს თანასწორობას.